1919 წლის 16 სექტემბერს რუსული არმიის რეგულარულმა ნაწილებმა, აფხაზურმა ქვედანაყოფებმა და ჩრდილოკავკასიელმა მოხალისეებმა სოხუმს ერთად შეუტიეს. სოხუმის აღების გეგმა რუსეთის თავდაცვის სამინისტროს გენშტაბში იყო დამუშავებული. ძალები აშკარად არათანაბარი იყო, თუმცა აფხაზეთის დედაქალაქის დამცველები უკან დახევას არაპირებდნენ. ქართველები დამხმარე ძალებს ელოდნენ. სოხუმში იმყოფებოდა სახელმწიფოს მეთაური ედუარდ შევარდნაძე, თავდაცვის მინისტრი გია ყარყარაშვილი და მხედრიონის ლიდერი ჯაბა იოსელიანი. ისინი ქალაქის დაცვას პირადად ხელმძღვანელობდნენ. ალყაშემორტყმულ სოხუმში მშვიდობიანი მოსახლეობა ხაფანგში მომწყდეული აღმოჩნდა. დამხმარე ძალა სოხუმთან ახლოს ახალდაბასთან ცდილობდა ალყის გარღვევას. თუ ოპერაცია წარმატებით დასრულდებოდა, მშვიდობიანი მოსახლეობა ქალაქს დატოვებდა, ხოლო ოჩამჩირიდან სოხუმში დამატებითი ცოცხალი ძალა და ტექნიკა შევიდოდა. 180,000 სოხუმელის ბედი მთლიანად ახალდაბაზე იყო დამოკიდებული. მაშინ, როდესაც სოხუმისათვის ბრძოლები გადამწყვეტ ფაზაში შედიოდა, დევნილი პრეზიდენტი სვიათ გამსახურდია გროზნოდან ზუგდიდში ჩამოვიდა და განაცხადა, რომ სოხუმს ის უშველია. მიუხედავად ამისა, სოხუმმა დახმარება ვერ მიიღო. 27 სექტემბერს ქალაქი დაეცა, ხოლო 30 სექტემბერს მოწინააღმდეგემ მთლიანად დაიკავა აფხაზეთი ენგურის ხიდა. მშვიდობიანი მოსახლეობა, ვინც გაქცევა ვერ მოასწრო, ამოხოცეს. თბილისში დაბრუნებულმა შევარდნაძემ განაცხადა, რომ სოხუმი ღალატის გამო დაეცა. დღევანდელ ფილმში შეიტყობთ, თუ რატომ დაეცა სოხუმი, იყო თუ არა მართლაც ღალატი და რატომ არ დაეხმარა ქალაქს ოჩამჩირის ფრონტი, სადაც სულ ცოტა 5000 მეომარი იდგა მძიმე ტექნიკითა და არტილერიით. რატომ არ გაგრძელდა ბრძოლა სოხუმის დაცემის შემდეგ დანარჩენი აფხაზეთის შესანარჩუნებლად? რატომ ჩააბარეს მტერს უომრად ოჩამჩირისა და გალის რაიონები? თექვსმეტ სექტემბერს, როდესაც სოხუმზე შტორმი დაიწყო, საქართველო რამდენიმე ნაწილად იყო გახლეჩილი და ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. სახელმწიფოს მეთაური ედუარდ შევარდნაძე მხოლოდ საქართველოს ნაწილს აკონტროლებდა. სამეგრელოში მთლიანად დევნილი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მართველობა იყო დამყარებული. ორი დაპირისპირებული ძალა 1991 წლის 21 დეკემბრიდან ებრძოდა. გამსახურდიასთვის ხელისუფლების დამხობის შემდეგ დასაყრდენად სამეგრელო და აფხაზეთი იქცა. იქ მცხოვრები ქართველების აბსოლუტური უმრავლესობა გამსახურდიას აქტიური მომხრე იყო. ათასცხრაასოთხმოცდათორმეტი წლის 14 აგვისტოს აფხაზეთში სახელმწიფო საბჭოს ჯარის შესვლის ერთ-ერთი მიზეზი გამსახურდიას მომხრეების დევნაც იყო. თუმცა იქ რკინიგზა იძარცვებოდა და აფხაზური ადმინისტრაცია საქართველოდან გამოყოფის სეპარატისტულ გზას ადგა. აფხაზეთში ჯარის შეყვანით თბილისი ამ პრობლემების ერთიანად გადაჭრას აპირებდა. რაც შეეხება აფხაზეთში შეერაღებული ძალების შეყვანას, ეს არ ყოფილა მხოლოდ ედუარდ შევარდნაძის პირადი გადაწყვეტილება, როგორც ზოგიერთი ცდილობს დაამტკიცოს. ეს იყო კოლექტიური გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება მიიღო იმდროინდელმა მართველმა კვარტეტმა: თენგიზ გიტოვანი, ჯაბა იოსელიანი, ედუარდ შევარდნაძე, თენგიზ იგუ. სწორედ ასეთი თანმიმდევრობით, მათი იმდროინდელი რეალური ძალის გავლენისა და ბერკეტების გათვალისწინებით, მიზანი ამ გადაწყვეტილებისა, მოტივი, ასე ვთქვათ, მათ შორის შეიძლება და ყოფილიყო ის, რომ შეცვლილი იყო საზოგადოებრივი განწყობა, სამოქალაქო ომის განწყობა შეცვლილი იყო სამამულო ომის განწყობით. სიტყვა ნახავს, ქართველები აღფრთოვანებული შევთავაზა, თუნდაც ქართულ ჯარში აღფრთოვანებული, აღფრთოვანებით, და მერე ერთი კვირის თუ ათი დღის შემდეგ კიდევ ჩამოვიდა თბილისში და იქ თაროვის სახლზე დახტნენ. სამარხო გამიდადი აღნაც ქონდა რაღაცები და დროშა იყო სახლის თავზე და ჩამოვიდა და დროშა საჩუბრად ამოდი ფეხებთან. 14 აგვისტოს ომის დაწყებისთანავე ზვიად გამსახურდია დაგმო აფხაზეთში ჯარის შეყვანა. მას აფხაზებისა და ქართველების წინააღმდეგ მიმართული ავანტიურა უწოდა და მოუწოდა ყველას
დამდგარიყვნენ ცირერიცხოვანი აფხაზი ხალხის გვერდით. Срочно, чтобы никто не выезжал, телецентр мы сами освободим. Сосоторია დევნილ გამსახურდია სახლდა ჩეჩნეთში. ის პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელი იყო ამ რესპუბლიკაში. დაგავიწყეთ აფხაზები ჩამოდიოდნენ. თავის დროზე სერგო ჩამოვიდა ჩვენთან. სერგო ჩვენთან იყო დიდი ხანი, ერთი კვირა დარჩა შამბა. ის განწყობა, ის რადიკალური განწყობა ის დღეს რო აქ, აი დღეს რო სერგოს მოუსვენ. ის საუბარი როგორია ძალიან ძიმელ გასვენია, არ იყო მაშინ ესეთი განწყობა. კიდევ იმედის ნაპირწკალი იყო დარჩენილი. და ჩვენ შევძლებთ ერთად ვიცხოვროთ. და ჩვენ ძმები ვარ და ჩვენ ერთად ვიცხოვრით. Стороны якобы договорились о прекращении огня, о выводе войск хунты из Абхазии. Звяд გამსახურდია 16 სექტემბრამდე ამომის კატეგორიული წინააღმდეგი. აფხაზეთის ომი არა საქართველოს, არამედ შევარდნაძის ომად იქცა. აი ასე ორად გაყოფილდა დაპირისპირებული შეხვდა საქართველოს აფხაზეთის ომს. თაეში დაპირისპირება გამსახურდიას ან შევარდნაძის გამარჯვებით კი არა, საქართველოს დამარცხებით დასრულდებოდა. ერთიანობის გარეშე ამ ომში გამარჯვება თითქმის წარმოუდგენელი იყო. ხაქტოთ ბიჭკუნი ზეგოფრე ამგერყოთ. В этот трудный для нашей Родины час я обращаюсь к каждому ее гражданину, какой бы он национальности ни был, встаньте на защиту Абхазии. Тумца Абхазебиствис эсоми сакартвелос цинаавлегоми. Мат мхарс Русети учерда. Эхмарабода цоцхали залит. Техникит да гамоцтили инструкторами. Наш флаг Абхазский, флаг Приднестровской Молдавской Республики. საოცარი პარადოქსია, ხომ? თითქოს იმ დროს მოსკოვს არ ეცალა საქართველოსთვის, მიმდინარეობდა სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა ელცინსა და მის მოწინააღმდეგეებს ყოფილ კომუნისტურ ნომენკლატურას შორის, მაგრამ რუსეთის ერთ-ერთი თავისებურება ის არის, რომ კრიზისულ ვითარებაში მისი სახელმწიფო ინსტიტუტები, მათ შორის სპეცსამსახურები ინარჩუნებენ გარკვეულწილად ავტონომიური მოქმედების, ავტონომიური მუშაობის რესურსს. მოსკოვს ერთადერთი ინტერესი ჰქონდა. საქართველო უნდა დასუსტებულიყო და ტრადიციულად მის სატელიტად დარჩენილიყო. აფხაზეთში დაწყებული ომი და გამსახურდია შევარდნაძის დაპირისპირება ამის საუკეთესო საშუალებას იძლეოდა. იმ დროს მოსკოვში არსებობდა ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობდა რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანი იურის კოკოვი. ეს არის ძალიან საინტერესო პიროვნება, უაღრესად ჭკვიანი, ძალიან ძლიერი მოთამაშე, ასე ვთქვათ, შთამომავლობით ჩეკისტი. იურის კოკოვმა შექმნა სწორედ ის კონფიგურაცია, რომელიც საშუალებას აძლევდა რუსეთის სპეცსამსახურებს ემუშავათ ყველა მოთამაშესთან, ყველა მხარესთან, როგორც სოხუმთან, ასევე თბილისთან, გროზნოსთან და რასაკვირველია ზვიად გამსახურდიას გარემოსასთან, რომელშიც მას ხავდა ჩანერგილი თავისი აგენტები, როგორც გავლენის აგენტები, ასევე ეგრეთ წოდებული სექსოტები. და იურის კოკოვის ეს ჯგუფი ქმნიდა ისეთ ილუზიას, რომ მეომარ მხარეებს, მათ შორის სამოქალაქო ომის მონაწილე მხარეებს შეეძლოთ დაყრდნობოდნენ მოსკოვის რესურსებს გამარჯვების მისაღწევად. თუმცა ეს იმთავითვე ილუზია იყო. რა თქმა უნდა, მოსკოვი დაინტერესებული იყო მუდმივი დაძაბულობის, მუდმივი დაპირისპირების შენარჩუნებით და არა იმით, რომ ერთ-ერთ მხარეს საბოლოო გამარჯვება მოეპოვებინა, ისე რომ სანაცვლოდ მოსკოვს ძალიან სერიოზული გეოპოლიტიკური დივიდენდები არ მიეღო. კავკასიაში მაშინ რუსეთი ერთადერთი მოთამაშე იყო. 1993 წელს ვაჟალოვსკი ფანიძე სახელმწიფო მეთაურის აპარატის უფროსი იყო. დასავლეთის ქვეყნების მაშინდელ პოზიციას ის კარგად ისროდა. რუსეთთან დაპირისპირებისთვის მზად ისინი არ იყვნენ და ისინი თვლიდნენ, რომ აქ კავკასიაში ჯერ ძალიან დიდია რუსეთის გავლენა, სხვადასხვა ისინი ჯერ კიდევ ეჭვის თვალითაც შესაძლოა უყურებდნენ აი ამ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს, რა განვითარდებოდა აქ, როგორი პროცესის განვითარდებოდა არ იცოდნენ. თუმცა მე ასე ვთვლი, რომ ეს თუ ძალიან ისეთი არ გამოახმა მაგალი ჩემგან, ეს მე ვთვლი, რომ დასავლეთის შეცდომა იყო. მეგობრებო, შევარდნაძე სიტუაციის მართვას უკვე ამაოდ ცდილობდა. ყველა სამშვიდობო შეთანხმება რუსებმა და აფხაზებმა უხეშად დაარღვიეს. ომის შეწყვეტა მათ ინტერესებში უკვე აღარ შედიოდა. ამ ომის განმავლობაში აფხაზური სეპარატიზმის მთავარი მიზანი იყო აფხაზეთში ეთნიკური წმენდის განხორციელება.
მათ შესანიშნავად იცოდნენ, რომ ომის შემდგომაც კი, როგორც არ უნდა განვითარებულიყო პოლიტიკური ვითარება საქართველოს გარშემო, თუ ისინი შეძლებდნენ ეთნიკური წმენდის განხორციელებას, მაშინ მათი საბოლოო მიზანიც აფხაზეთის მოწყვეტის საქართველოსგან განხორციელდებოდა და ეს მართლაც დადასტურდა. 11 თვიანი საბრძოლო მოქმედებების გამო ქართული ჯარი გადაიღალა და დასუსტდა. ფაქტობრივად ამოიწურა საარტილერიო, სატანკო და ჰაერსაწინააღმდეგო ჯარები. ახლის შესაძენად კი ფული არ იყო. ქვეყანა მთლიანად დაინგრა. ხელისუფლება, რომელიც გამსახურდიასა და აფხაზების წინააღმდეგ ორობს პარალელურად აწარმოებდა, ბრძოლის გაგრძელებას ვეღარ შეძლო. ოპოზიციის წინააღმდეგობის მიუხედავად, თბილისმა სამშვიდობო ხელშეკრულებას ხელი მაინც მოაწერა. შევარდნაძემ პასუხისმგებლობა პირადად იტვირთა. სოხუმში გაეროს დამკვირვებლები პირველად მაშინ გამოჩდნენ. ხელშეკრულების მიხედვით, მშვიდობის გარანტი რუსეთი. აფხაზეთი ქართულმა მძიმე ტექნიკამ მთლიანად დატოვა. თუმცა საქართველოში ომი არ შეწყვეტილა. აფხაზებთან სამშვიდობო ხელშეკრულების დადების შემდეგ გამსახურდიასა და შევარდნაძის მომხრეებს შორის დაპირისპირება ახალი ძალით გაჩაღდა. ზვიად გამსახურდია უკვე გროზნოდან საქართველოში ჩამოსასვლელად და ხელისუფლების დასაბრუნებლად ემზადებოდა. შევარდნაძე კი მისი მომხრეების საბოლოოდ განადგურებას ცდილობდა. მთავარი ბრძოლები სამტრედიასთან გაიმართა. მაშინ, როდესაც ქართველები სამტრედიასთან ერთმანეთს ესროდნენ, რუსებმა და აფხაზებმა ხელშეკრულება დაარღვიეს და სოხუმს შეუტიეს. ეს იყო ყველაზე დიდი და მასირებული შეტევა აფხაზეთის დედაქალაქზე. ზღვა, ჰაერი და ხმელეთი მტერმა მთლიანად ჩაკეტა. სოხუმი ალყაში მოექცა. რუსებმა მოლაპარაკებებზე განაცხადეს, რომ ხელშეკრულების დარღვევა მათი ბრალი არ იყო. იმავე დღეებში რუსეთის თავდაცვის მინისტრმა პაველ გრაჩოვმა შევარდნაძესთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ომს მხოლოდ და მხოლოდ ერთი პირობით შეაჩერებდა. თუ რუსეთის ორი დივიზიონი შემოვიდოდა აფხაზეთში და მდინარე ენგურამდე განლაგდებოდა, ეს ფაქტობრივად აფხაზეთის ოკუპაციას ნიშნავდა. ახლა როგორც ვიგოთან მოვიდება, მე ვარ ზუგდანი, რაღაა გარჩეული. ვიგო ვარახოს, პრობლემა არის ხოლმე. ეს ზუგდანი, ეს ფოთი. ეს ყველაფერი წარმოიდგინე, ამიტომ ვაშოს ვარ უცხარეთ. თუმცა როცა ზუგდან სოხუმმა მითხრამ, იქნება შეუსრულებელი, მე დაიწყე ვაშოს ძებნა. ტელეფონი დააბადრებდა, კიდე ერთხელ გადავიწვევინა. ამდენად უცხოელი იყო. რაშო ვარ იყო. ჯერთხელ საბანაოთ არისო, მეერთხელ სადღაც ისეოსო და ახლავე დაუნახავდი და მოჩავსობდი, გავშენი ჩვენშვილი დაწყდა. მე მახსოვს, როდესაც ჩემთან მოვიწვე ამერიკის და გერმანიის ელჩები, მათ პირდაპირ განიცხადეს, რომ და მე მათ მოუთხოვე, რომ იმოქმედეთ რუსეთზე, ბომბავენ რუსები თავიანთი თვითმფრინავებით, მათი მძიმე ტექნიკა, მათი ინსტრუქტორები, ცოცხალი ძალა. მითხრეს, რომ ახლა ჩვენო ელცინისთვის ხელი გვაქვს ჩავლებულიო, გვიჭირავს მისი მარჯვენა ხელი და აბობოქრებულ მდინარეს უნდა გავაცილოთო და გადავიყვანოთ მეორე მხარეს. ნუ ისინი გულისხმობდნენ დემოკრატიას და არეულ რუსეთს იმ პერიოდში და გვეშინია, რომ არ დაგვეხრჩოს. ამას თუ ხელს ერთი ხელით გვიჭიროს და მეორე ხელით თავში წამოარტყამთ პირდაპირას, ის შეიძლება დაგვეხრჩოს. ვითარების სირთულეს ყველა კარგად ხედავდა. სასწორზე აფხაზეთი. სოხუმის გადარჩენა ახლა მხოლოდ ქართველების გაერთიანებას შეეძლო. მთელი საქართველო და განსაკუთრებით ალყაში მოქცეული სოხუმელები იმ დღეებში მხოლოდ ერთი ამბის მოლოდინში იყვნენ. გუშინდელი მტრები უნდა გაერთიანებულიყვნენ და ქალაქის საშველად ერთად დაძრულიყვნენ. ახლა ხომ ყველაზე მეტად უჭირდა ქვეყანას. პოლკოვნიკი გურამ ლაკია გამსახურდიას გვარდიის შტაბის უფროსი იყო. 17 სექტემბერს ის სამტრედიაში შევარდნაძის მომხრეებს შეხვდა. ხვა მოხსნათ დაპირისპირებული მხარეები ჩვენ ვართ.
მარჯვენა სანაპიროზე ცხენის წყალის თქვენ მარცხენა სანაპიროზე ყობა ყობალაძე რიონიდან აიყვანოს და მე მოხსნი ჭალაძიჩი ყოლას და რიონის პირას და მე ვიძვარ აფხაზეთში ოღონ იმ შემთხვევაში თუ ყობა ყობალაძე გამოვა ფოჩიდან და წავა აფხაზეთში 17-18 სექტემბერს ქალაქში თვითმფრინავებით მხედრიონის თავდაცვისა და შენაგან საქმეთა სამინისტროების ქვედანაყოფები ჩაფრინდნენ. პილოტები უდიდესი რისკის ფასად სვამდნენ ხომალდებს სოხუმის აეროპორტში. ქალაქის დამცველები დარწმუნებულები იყვნენ, რომ ძირითადი დამხმარე ძალები, რომლებიც სამეგრელოს გავლით უნდა წამოსულიყვნენ, ძალიან მალე მოვიდოდნენ. მათ მხოლოდ რამდენიმე დღე უნდა გაეცნო. ეს ჯარისკაცებს არ აშინებდა. Galaxy მშვიდობიანი მოსახლეობა იყო გამოკეტილი. პირველ დღეებში თუ ჯერ კიდევ შესაძლებელი იყო ქალაქიდან გასვლა. შემდეგ ალყა სულ უფრო და უფრო ვიწროვდებოდა და ხალხი სოხუმს ვეღარ ტოვებდა. მთავარი გზა, საიდანაც მოსახლეობას ქალაქი უნდა დაეტოვებინა, მდინარე კოდორზე გადიოდა. ის აფხაზებს ტყარჩელიდან ჰქონდათ გადაკეტილი. მათი გადარჩენა მხოლოდ დამხმარე ძალას შეეძლო. მდინარე კოდორზე გზის გახსნით სოხუმი დამხმარე ძალას მიიღებდა, ხოლო ქალები, მოხუცები და ბავშვები სამშვიდობოზე გავიდოდნენ. ლოტიკობალიას დაქვემდებარებაში სულ მცირე 1200 მეომარი, 20 ათეულზე მეტი ჯავშარმანქანა, საარტილერიო და ჰაერსა წინააღმდეგო ტექნიკა იყო. ოჩამჩირეში იდგა ადგილობრივ მებრძოლთა 24 ბრიგადა. ნაურჯიქია ამ ბრიგადის მეთაურის მოადგილე იყო. ის, როგორც ამ ქვედანაყოფის წევრების უმეტესობა, გამსახურდიას მომხრე იყო. თუმცა ბრიგადა თავდაცვის სამინისტროს ექვემდებარებოდა. ჯიქიას ოჩამჩირის ფრონტზე განლაგებულ სამხედრო ძალთა თანაფარდობა კარგად ახსოვს. მე მყავდა 36 ერთეული артиллерия. Амдени ертеული ყავდა პირველ არმიო корпус. ეს 36 თუ მაგენის ციფრია აღებული, ეს არის 72 ერთეული. არც ერთი არ ყავს აფხაზს. ჩვენ ყავს ალგას 12 ერთეული ტანკი. Амдени 15 ერთეული БМП. Амдени ავიღოთ პირველ არმიო корпуსი. ორი ძალი ყავს ტანკი აფხაზს. აი რა შეფარდება. კაეს 19-ები ჩვენი ხები. ზე-23 რომელიც დამონტაჟებული ჰქონდა ნპლბებზე და უბრალებზე, რომელიც აფხაზეთ ათეთი ყავდა. აი რა შეფარდება. რა ხალხი 1900 შეარაღებული ჩვენი, რომელიც ავტომატი ეკავა. იმდენივე ვთქვათ პირველ არმიო корпуსი, ეს გამოდის სადაც 4000, ხო? აფხაზ ყავს სულ 2500. რა პრობლემაა? თბილისიდან და ქუთაისიდან დაძრული სამხედრო ნაწილები სამეგრელოს გავლით ოჩამჩირის საკერე უნდა დაძრულიყვნენ და სწრაფად ჩართულიყვნენ სამძოლო მოქმედებებში. გამსახურდიასა და შევარდნაძის მომხრეებმა თავიდან ერთად დაიწყეს მოქმედება. 19-ში დილით გერალ ყურაშვილის დაჯგუფება და ჩემი დაჯგუფება გადავიდეს შეტევას. ისევ გავანთავისუფლეთ ტამიში და გავანთავისუფლეთ ალყაში მოქცეული დაბა კინდღი. ეს გავანთავისუფლეთ ჩვენ ეროვნული გვარდიის ძალებმა, მაგრამ ყურაშვილი თავისთავად რომ მოდიოდა, ის უქმნიდა საფრთხეს აფხაზთა დაჯგუფებას, ამიტომ ისინი ვერ ვიცავდნენ წინამძღოლს, მარტო მე რომ ყოველგვარ შეიძლება იმას გაეწია დიდი წინამძღოლი, მაგრამ როცა ყურაშვილი და ჩვენ ესაც ვიყავ, ისინი უკვე დიდ წინამძღოლს ვერ ვიცავდნენ და გარბოდნენ. ქართული შენაერთები მდინარე კოდორთან მივიდნენ. თუ შეტევა წარმატებით განხორციელდებოდა, ალყა გაიხსნებოდა. თუმცა ქართველებს შორის არსებული უნდობლობა არ გამხდარა. მოგვიანებით სწორედ ამ უნდობლობამ შეასრულა გადამწყვეტი როლი. შევარდნაძის ბრძანებით ფოცსა და სამტრედიაში მაინც დარჩნენ შეიარაღებული ძალები.
მათ წინააღმდეგ ისევ ვითქა კობალიას რაზმების ნაწილი. ჩვენ წარმოიდგინე, როგორც კი ჩვენ წავიდოდით, შეუერდებოდით ამ სამთავრობო ჯარებს. უკავე, მაშინ მოგვარგებოდა, დაიწყებოდა ხალხის დარწვა, აწიოგება. რატო? ეს რაღაც სტრატეგიაზე იყო, დაგეგმილი რაღაცა იყო? რომ ასე უნდა გაგვენაზგურებია მტერი, რომ ჩვენ უნდა, ჩვენსაც უნდა დაერყა ზურგში? მე არ ვამბობ დამალულ რაღაცებს, რაც ყველა მიცით. ამას ვამბობ. 17, 18 და 19 სექტემბერს გამსახურთიას მომხრეებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. თბილისიდან დაძრული ნაწილების სამეგრელოს ტერიტორიაზე გატარების მოთხოვნით. ამის გამო დიდი დრო დაიკარგა. საბოლოოდ დაახლოებით 700 ჯარისკაცი სამეგრელოს გავლით აფხაზეთში შევიდა და კოდორისაკენ აიღო გეზი. დრო კი აღარ იწმენდა. სოხუმი უკვე აღარ უძლებდა შეტევას. ქალაქის დამცველთა რიგები სულ უფრო და უფრო თხელდებოდა. საჰაერო სივრცე მთლიანად ჩაიკეტა. უკანასკნელი დამხმარე ზალა, რომელიც სოხუმს ჰაერით უნდა მიეღო, აეროპორტში დაჯდომისას ააფეთქეს. ორასი მეომარი თვით მფრინავში ცოცხლად ჩაიფერდა. ხამე ჩვენ არ გვეძინა და მე პირადად არ მეძინა, იქ არიან მომსწრეები. სად არ ვიყავი ხა რომელ პოზიციაზე, როგორც რიგეთი ჯარისკაცი და ათეულის მეთაური, რომ ადგილობრივებისთვის შემართება და რა მორალურ-ფსიქოლოგიური მდგომარეობა ამ მაღლებინა და ბრძოლებით შეგვეჩაია. ყველა მონაკვეთზე ვიყავი. და პარალელურად ყოველ ღამე და ის მთავარი შტაბი თავის სამუშაოს 24 საათიან რეჟიმში მუშაობდა. ალბათ მე ერთი კვირა არ დამეძინეა და უკვე აღარ დავდიოდი ბოლო დღეებში. მე ბელგიაში შევსწრები ვარ, რომ штабში და საუბარია, რომ აი ერთი ფუნიკულორიდან დაუშვათ, ან ფუნიკულორის დასაცავად 27 კაცი მოხსნათ აქიდან და გვარებით და სახელებით. იმდენად უჭირდათ ცოცხალი ძალა. 22 სექტემბრისათვის მდინარე კოდორთან ფრონტის წინა ხაზზე თავი მოიყარა 1200 მეომარმა. მათი ნახევარი გამსახურდიას მომხრეებმა. სამთავრობო ნაწილებს სახმელეთო ჯარების სარდალი გენერალი გუჯარ ყურაშვილი ჩაუდგა სათავეში, ხოლო გამსახურდიას გვარდიას გურამ ლაკია ხელმძღვანელობდა. აჯუბშაში ჩემ წინააღმდეგ იდგა არაუმეტე 150 კაცი და ასე იყო ბატონი ყურაშვილის წინააღმდეგაც. ერთიან ისინი ერთიან ფრონტში შედიოდნენ, ხო? 300 კაცი არ ეღამატებოდნენ ისინი. თლიანო. ყავდათ არაუმეტეს ერთი ტანკისა ორი ბეტერი ჯავშან ტრანსპორტირის. ერთი შეხედვით მცირე რიცხოვანი მოწინააღმდეგის განადგურებას არაფერი შეირდებოდა. მაგრამ ქართველებს ერთმანეთის უფრო ეშინოდა, ვიდრე აფხაზების და რუსების. ორივე შენაერთში დარწმუნებულნი იყვნენ, რომ თუ შეტევაზე გადავიდოდნენ, ზურგში ქართველისგან მიიღებდნენ ტყვიას. სოხუმში უკვე საშინელი პანიკა იყო. 100,000-ზე მეტი ადამიანი ქალაქში იყო მოწყდეული და სამშვიდობოზე ვერ გადიოდა. ყველა კოდორიდან მარშველს ელოდებოდა. სოხუმელები დარწმუნებულნი იყვნენ, რომ გუშინდელი მტრობა ყველამ დაივიწყა და განსაცდელის დროს ქვეყანა ერთიანდებოდა. ახლა სოხუმელების ბედი მხოლოდ ერთ ადგილას, ახალდაბასთან წყდებოდა. 23 სექტემბერს ალყის გარღვევის ოპერაცია, როგორც იქნა, დაიწყო. გამსახურდიას გვარდიელებმა სწრაფად დაიწყეს იერიში და მალე მდინარე კოდორამდე მივიდნენ. სოხუმისაკენ მდინარის ფონით გასვლა უკვე შესაძლებელი იყო, თუმცა მოწინააღმდეგის ზურგში დატოვება ქართულში არაღებულ ძალებს საფრთხეს უქმნიდა. ლაკიას მეომრებმა სვლა აღარ განაგრძეს. რო გადასულიყავით, მარტო ყურაშვილს და ჩვენ ერთდროულად ვარ გადასულიყავით, მაშინ ჩვენ ისინი მოგვექცეოდნენ ფლანგში და არა ფრონტზე. ანუ გადასვლა შეიძლებოდა კოდორს, სანამ ის არ გაგვისტორდებოდა. თორემ ფლანგიდან დაგვარტყამდა. ახლა გენერალი ყურაშვილის ჯერი იყო.
მის ნაწილებს უნდა დაეძლიათ აც თუ მრავალრიცხოვანი აფხაზური შენაერთის წინააღმდეგობა. ლატიას რაზმელებთან ერთად შესულიყვნენ სოხუმში და ქალაქი გადაერჩინათ. თუმცა ყურაშვილის შეტევა წარუმატებლად დამთავრდა. ეს პირველი შეტევა იყო ყველაზე დამანგრეველი ჩვენთვის. ტრასაზე განლაგდა პრაქტიკულად ყველაფერი. Ну, патара нацилеби майнс давтовет тамиштан, ану аркузе, ძველ კინხთან, იმიტომ რომ ხო შეიძლება მოწინააღმდეგეს კიდე სხვაგან ასე ვთქვათ, ზურგში დაერტყა ჩვენს კომ. და ძირთადი ძალა ეს იყო გვარდიის სატანკო კარტილერიაც იყო, თუ არ მეშლება 4-4 ტანკი და საბძოლო ქვეითა საბძოლო მანქანა იყო. გვარდიის სპეცნაზი ეს ჩვენი მეგობარი ბიჭები იყო, მან დაიღუპენ ზუსტად იმ დღეს. ორბი, თეთრი გიორგი ეს ნაწილები წავიდნენ შეტევაზე და ხელმძღვანელმა ისინი პირდაპირ არ ვიცი რა გასაქვია მარშზე მარში წაიყვანა შეტევაზე მიმხრით რო აანალიზებთ ეს იყო შეცდომა სწორედ ამ ბრძოლაში გვარდიის სპეცდანიშნულების რაზმი მთლიანად ამოწდა მარცხი იმდენად დამანგრეველი იყო რომ გამოცდილმა ვეტერანმა მეომრებმა მოსმოსვლა დღის ბოლომდე ვერ შეძლეს შეტევა ჩაიშალა აი ამ დროს 23 სექტემბერს გროზნოში ზვიად გამსახურდია სოსო თორია დაიბარა და მოკლედ უთხრა მოემზადე საქართველოსში მივდივართ. როდესაც ეს სიტყვები წარმოთქვა ბატონმა ზვიადმა მე თხოვე ორი წუთი მოესა ჩემთვის და იქვე რეზიდენციაში შევედი და ქაღალზე დავწერე და მივაწვდი ბატონ ზვიადს რა, მე თან მეწინააღმდეგეა. ქვენ საქართველოს ჩას. შემომხედა და მითხრა: რა არის იციო? მე დიდი ხანია ფიქრობ ამაზე და გადაწყვეტილი მაქვს და მოდი ამაზე არ ვიდაოთ, თორემ მეუძროს დაგვართმევს ეს. ეს ქაღალდი დახია და უმას ჩაღა. მე უთხარი რომ ბატონ ზვიადს დადგება დრო და მე ერი გამასამართლებს. მე პასუხს ვაგებ ყველაფერ ამაზე და მე გადაწყვეტილი მაქვს და ხოვ ამაზე არ ვიდავთ. ეს ჩემთვის საკმარისი იყო. ჩვენს ორის არ ყოფილა არასდროს შემთხვევა, რომ ბატონ ზვიადს რამეს გამეორება დაჭირებოდეს. ეს იყო ჩემი პრეზიდენტის ბრძანება. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ქაღალდზე დავაფიქსირე, ეს ქაღალდი განადგურა და ხია მონას შეყარა და მე საუბარი სხვა რაღაც წავიდა. მიხვდა რომ ხასიათი წამიხდა და მომიყვა მეგრული ლექსები. ბალადა მომიყვა. მე არ მახსოვს და ლექსი მახსოვს, პატარა ნაკვეთი მახსოვს. ლირიული იყო ესეთი. ის დამამახსოვრე, იმიტომ რომ ძალიან ღელავდი და შეუძლებელი იყო ის დაგმახსოვრება, იმიტომ რომ ძალიან ღელავდი მე, ხო ვიცი, წავიდეთ საქართველოში რას ნიშნავს. გამსახურდიას ეს ნაბიჯი დღემდე ყველაზე მეტ კითხვას ბადებს. მაგას შეეროდა რომ საქართველოს გაერთიანებენ. შეეროდა რომ ახაზეც არ დაკარგონ. და ჩვენ ყველა გჯეროდა. რომ ეს ასე იქნება? რომ არა? რუსების ემისარი. ნამესტიკი, ნამესტიკი რუსების შევარდნაძე. ბრძოლოთ. შევარდნაძე ამ დროს სოხუმში იმყოფებოდა და გამოსავალს ამაოთეძებდა. იაყარყარაშვილმა სახელმწიფო მეთაურს უთხრა, რომ ოდურზე გადავიდოდა და თვითონ უხელმძღვანელებდა ალყის გარღვევის ოპერაციას. ფეხით 5 საათიანი სიარულის შემდეგ ყარყარაშვილი კოდორის იმ მონაკვეთზე გადავიდა, სადაც ლაკიას რაზმელები იყვნენ. გავუანცხე ძალიან ხელმძღვანელობა, როგორ ვერ მოახერხეს გარყვევა, საყვედურებიც უთხარი, მარშრუტიც ვანახელო, შეტევის მიმართულება ეს რატო არჩია. წინასწარ გენ თუ მოწინააღმდეგე აქ იყო, მარჯვენა მხარეს შესულიყავი კინთხსა და იმას შორის სიღრმეში. და გაგეხლიჩა ტყარჩელსა და ახალდაბა შორის კავშირი მოწინააღმდეგეს ეს პლაცდარი და საერთოდ დაიშლებოდნენ როგორც კი კავშირი გაწყდებოდა კინტსა და მოწინააღმდეგე გავლანცა საშენო შტაბი. აკი ამ მეთხოვ შენ თუ არ დარჩი ესენი ვერ მოაბავენ ქაოსი არ რაღაცა ეს ხლაგია მეგობარია ერთად ვიყავი და ერთად მსჯელობდეთ ამიხსნა სიტუაცია რა ხდება უნდობლობას ვია ექსპრეზიდენტის მომხრეებს ან ჩვენ მომხრეებს შორის ერთი ამაძე ეჭვიანობდა ჩვენზე ეჭვიანობდა ჩვენი მათი ჩაყოცვა გვინდა მეორე ეჭვიანობდა რომ აი უკვე ზვიადის გადავიდა ზვიადის მხარეზე ყველა ჯარი და დამთავრებულია და ეს ეჭვიანობა იყო იქ მესამე საერთოდ იძახდა რომ ეს სისულელია სოხუმზე კი არ უნდა დავეხმაროთ ჩვენ ტყარჩელი უნდა ავიღოთ ჯერ და ტყარჩელი უნდა დავამხოთ მესამე საერთოდ მეოთხე უჩამჩირე იძახდა ჩვენ უჩამჩირე უნდა დავიცვათ ჩვენ არ გვაინტერესებს არც მიკითხია დავგეგმოთ ოპერაცია სადღაც 8 საათისთვის
ساعتისთვის თუ 6 საათისთვის. Ну, операция да, хвал делит ту არ მახსოვს, იმავე ღამეს უნდა დამეწყო შეტევა, აღარ მახსოვს. ეხლა რა უნდა დავიწყოთ ეხლა შეტევა, ყველა ძალების მობილიზაცია გააკეთეთ. იმავე საღამოს შევარდნაძე რაცი დაუკავშირდა ყარყარაშვილს. თავდაცვის მინისტრმა უთხრა, რომ დილით ალყას გაარღვებდა და ქალაქში შევიდოდა დამხმარე ძალებით. დილით ქალაქი ჩვენი აღარ იქნება, იყო შევარდნაძის პასუხი. ეცადეთ ახლავე დაბრუნდეთ უკან. Урашлобис там ещё батуни министрю Киао посолю да из гецпис ра онда гавакетсат. Гиомес уйцилаис. Бушлати да тква зногурам. Сохон сучес. На амитом ме ахлаве онда цавиқоно. Урашлобисга 300 კაცი და 5 ტანკი. მე გავბრაზდი და რუსულ ნარევად მემართე მას. თქვენ უგნური პაჟარნიკები ვიდარბიხართ. წინ დაუყა და ოპერაციის ჩატარებას გვიშლით. არაო ბატონო გურა ამ ხალხს მე წავიყვანო და თქვენ ფონზე თქვენი ბიჭები ნახეო და თქვენ ფონზე გადავიყვანო და სახოს მიშულება უნდა, ხოლო ამეღამ ოჩამჩრიდან დამატებითი ძალები მოვა და გაამაგრებს ყურაშულს. მე ამ გაბრაზებულზე დავრჩი გენერალ ყურაშულთან შტაბში და აბა ერთი ვინ მოვა ნახო მეთქი. მოვიდა, დაიწყენ მოსვლა და პაწაკის ჩაბარება გენერალ ყურაშულს. Полковники ასეც რაღაც მოვიდა. Рандомი კაცი ყავს ყურაშულმა გაშალა. როულ და იწერდა. ვინ და რამდენი კაცი მოვიდა? 11. მაგრამ полковники იყო ეგრეთ წოდებული, ამაცი полковники იყო. ამაცი 11 კაცი სარდა. შედეგ მეორე მოვიდა ისიც полковники. იმას 19 კაცი არ ყავდა. მოვიდა ერთი კიდევ полковники, რომელიც რომელს თქვა რომ ბატალიონი გორდა 48 კაცს. აი ესი და ეს იყო რაც ყურაშვილმა მიიღო გაძლიერება. ყურაშვილს ალყის გასარღვევად 400 მეომარი დარჩა. შავნაბადას ბატალიონი პროცესავდა ზვიად გამსახურდიას მომხრეებისაგან. შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანაყოფები კი სამტრედიეს. ლოთიკობალიას 1000-მდე მებრძოლი ოჩამჩირიდან აბაშამდე იყო გაფანტული. 24 ბრიგადა 2000 მეომრით პოზიციებზე უსაქმურად იდგა. 24 სექტემბერს ისე რომ რეალური შეფსება არ მიუღიათ, ყურაშვილის ქვედანაყოფებმა კიდევ ერთხელ სცადეს ალყის გარღვევა. რამდენიმე ქვემეხი მოვიდა, ჩამოვიდა და ველოდით მახსოვს ზივართ ამ საბრძოლო კავშირგამბულოს მანქანასთან. და ველოდებით ხო ის დაიწყო ჩვენი артиლერია პოზიციის დამუშავებას მოწინააღმდეგეს და მე კარგად მახსოვს რომ რამდენჯერმე გავარდა და მახსოვს გაკვირვებული მომაკითხა ჭუმბურიძე ყურაშვილს სულ ეგარიო შენი артиლერია მოძდებაო და იქ პასუხი იყო რომ მეტი ჭურვები არც აგვაქვს. ანუ რეალობა საბოლოო ჯამში ვის რა არ უნდა დავაბრალოთ და ვინ ერთმანეთს რა უნდა დავაბრალოს რეალობა ეგეთი იყო რა ჩვენ აღარ გქონდა შეიარაღება ტყუია წამალი ჭურვები მიმიხვდით და როგორც ხვდები პირველ შეტევაზე თვითონ უფრთხილდებოდა გუჯარ ყურაშვილი უფრთხილდებოდა რომ არ დაეხარჯა რაღაც ყია წამალი და ჭურვები რომ იმიტომ სოხუმში დაჭირდებოდა მიმიხვდით რა ხდებოდა ასე რომ ვერც გაამტკუნა. აი ეს იყო მეორე საარტილერიო მეორე შეტევის წინ საარტილერიო მომზადება და მე პრაქტიკულად იგივე გამეორდა რა. პრაქტიკულად იგივე გამეორდა. ოღონდ იმ განსხვავებით რომ უკვე ნაკლები ხალხი და ნაკლები ტექნიკა იყო და ეს ნაკლები ხალხმა ნაკლება ტექნიკა შეუტია ისევ ამ ახალდაბაში გამაგრებულ მოწინააღმდეგეს და რა თქმა უნდა ისევ დამარცხდა. ვერავიღეთ ვერც მეორე ჯერ. მაშინ, როდესაც სოხუმი უკვე უკანასკნელ დღეებს ითვლიდა. გროზნოდან სამოქალაქო თვითმფრინავი აფრინდა და საქართველოსაკენ აიღოგეს. ბორძე ზვიად გამსახურდია რამდენიმე ადამიანთან ერთად იმყოფებოდა. არავითარი კომუნიკაციები, არავითარი კავშირი მიწასთან ვიზუალურად მოფრინავდით. ვიზუალურად, წარმოიდგინეთ, ვიზუალურად,
რამიდი დახვდება, ახსენაში დახვდა ღრუბელი. Пилотები რომლებიც გვახდა ბატონმა გურამმა პილოტები რომლებიც წამოიყვანა ამ პილოტებს ზევიდან სენაკის აეროდრომი არაძვის არ უნახიათ იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში სამოქალაქო ავიაცია ისე იყო მოწყობილი რომ სამოქალაქო თვითმფრინავს არ უნდა გადაეფრინა სამხედრო ობიექტზე და ზევიდან ვიზუალურად არც პილოტეს ნანახი არ ქონდა და როდესაც კაბინაში იჟდნენ და მჟელობდნენ ილუმინატორში ერთ ილუმინატორში ვიყურებოდნენ მე და ბატონი ზედ თავი ქონდა მიდებული და მეუბნება ჩუმად სულ იცანი რა მეუდა მე ვთქარი კი ბატონო ზიარ მე ვთქარი ეს კორპუსი მენჯის კორპუსია კურორტი მენჯი რომ ვთქარი სენაკია თავიდან რომ დავიშვი დაბლა და პილოტმა რომ დააპირა დაშვება ვეშვებოდით იმაზე კოპიტნარში და მე ვთქარი დაშვები ბიჭო კოპიტნარია ეს და რა ისიო და მე ვთქარი სულ 25 დღეს მე ავიატორი ვარ 12 წელი ვიმუშავებს ავიაციაში ვარ ჩემი გაგდები თუ რამე დღეზე გარ მე ვთქარი სენაკის აეროპორტში რა უნდა სულ 25 ხოდა მე ვთქვი ეს კოპიტნარია. ხოდა ავიჭე ძალიან დაბლა ვიყავი ჩანსულები. უკვე ემზადებოდა ფრინავი დასაჯდომა. ეს კოპიტნარი. აი წარმოიდგინეთ როგორ ჩამოვედით. აი ამხელა რისკი იყო ვიზუალურად ფრენა, ეს ფაქტიურად არის სიგიჟე, მით უმეტეს იმ არეულობის პერიოდში. დალაგებული ქვეყანაში არ აუშავს. გამსახურდია სენაკის აეროპორტში ჩამოვიდა. ზუგდიდის მთავარი მოედანი ხალხს ვეღარ იტევდა. ქალაქი ზეიმობდა. გამარჯოს ჩვენ ძოდას საქართველოს განასარჩენად საქართველოსი კანონიერი ხელისუფლების აღგენისათვის სოხუმიკი სისხლის განიცდებოდა გამსახურდიას ჩამოსვლამ ის მყიფე ერთიანობა რომელიც ჯერ კიდევ იყო საბოლოოდ დაანგრია პრეზიდენტმა განაცხადა რომ ყველა შეიარაღებული ფორმირება მას უნდა დაქვემდებარებოდა ხოლო შევარდნაძის ხელისუფლება უკანონოდ გამოაცხადა ვინაიდან ხუნტას არ ყავს ნამდვილი სამხედრო სპეციალისტები მათ ქუჩის მათანწალებს დაურიგეს გენერლობა როგორც იცით და ეს ეგრეთ წოდებული გენერლები ამ გენერლების წალობით საშინელი ქაოტიური მდგომარეობაა ფრონტზე და ჩვენი შეიარაღებული ძალები რომ არ იყოს ბატონი ლოტიკოპალიას და ბატონი გურამლაკიას მეთაურობით საბოლოოდ დიდი ხანია დაკარგული იქნებოდა აფხაზეთი მაგრამ ჩვენ ახლა ვიღებთ ინიციატივას მე გამოეცი ბრძანებულება რომ ყველა შეიარაღებული ძალები უნდა დამეკვირდებაროს მე მათ შორის ხუთი ძალები უნდა შეიქმნას გაერთიანებული ჩემი ხელმძღვანელობით უნდა გაერთიანდეს ეს ერთიანი ფრონტი, უნდა შეიქმნას ერთიანი შტაბი და დაიგეგმოს ერთიანი მოქმედების გეგმა. ვინც ამაში ხელს შეგვიშლის, იმას გამოაცხადებს საქართველოს მოღალატედ. ჩვენ ვიდევენ ყოველგვარ საბოტაჟს, არაძლევენ ტყვიათამალს, ტექნიკას ჩვენს მეომრებს, მაგრამ ჩვენ მაგათ ვაიძულებთ. ვაიძულებთ რომ დაგვითმონ ყოველივე ის, რაც ჩვენ ქვეყნის კანონით სამართლით, როგორც კანონიერ ხელისუფლებას და კანონიერ ხელისუფლების შეერაღებულ ძალებს. ზვიად გამსახურდია ზუგდიდში ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიის თავმჯდომარე ირაკლი წერეთელი შეხვდა. მე ვთქვი, შენი გეგმა როგორია მეთქი? შევარდნაძე დაწერა ვერ მოთხარი რუსები? ეხლა შევარდნაძე სოხუმი თუ დაეცა, შევარდნაძე ავტორიტეტი მიწასთან გასწორდება და შენ შეგიძლია კი ბატონო, ის დაამარცხონ დაპირისპირეს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ხდებოდა ზვიად გამსახურდიას მოხერ, მაგრამ რუსები დაუშვებენ შენს თბილისში შემოსვლას. და ერთი რაღაცა მითხრა, რომ რუსებიო შევარდნაძეს გაბრაზებული არიან, აბრალიანო იმპერიისო დამხობას და მე ვუთხარ რა იმპერია შევარდნაძე დაუკო, არა, იმპერია მეძაში დაუმხეთო ასე ვითხრა და მე როკოსტა მომაგავ. რუსები ამას აბრალიანო გერმანიის გაერთიანებას რაღაცებს და ამიტომ არ შეერევია და მე ვუთხარ ზმიად მეთქი. ეგ არის თავერიდებოდი ხარ რომ მაინც პრაქტიკულად ვიყავი რამდენიმე კაცსა ფარა ზვიადებს გარემოში და ადამიანურად ძალიან ისე ვიყავი. იგზნობდი სითბოს ის გამაგავ, მაინც ფიქრობდი რომ ამი ისეთი არ წამომწდენოდა რომ კაცი გაბრაზებულიყო და ჩემზე შური ეძია და მე ვთქვი მე არ ამგონია რომ რუსებმა ეროვნული ხელისუფლებას გაამარჯვებინოს
შევარაძეზე მეთქი და ამაზე იფიქრე მეთქი რა ჩვენო კავკასიის ფონდის შეფონდითო დუდაევთან ერთადო იქო დუდაევმა დაარიცხა 496 მილიონ დოლარიო აი და ეს ციფრი გამოხსნა არ უთქვია 500 მილიონი არ უთხა 490 მაინც და მაინც 16 ეს რიცხვი და არისო საერთოდ სერიოზულიო დამოკიდებულებებიო რომ საქართველოს დაწინაურდესო კავკასიის რეგიონში მე თვითონ ხდები ამ შეჩერებას. მაშინ, როდესაც ქართველ ერს, როგორც არასდროს, ისე სჭირდებოდა ერთიანობა. ბრძოლა სოხუმის გადასარჩენად კი არა, ხელისუფლებისათვის დაიწყო. რასაკვირველია ზვიად გამსახურდიას სურდა რევანში, რასაკვირველია ზვიად გამსახურდიას სურდა ხელისუფლებაში დაბრუნება, მაგრამ ზვიად გამსახურდიას უნდა და საქართველოს პრეზიდენტობა. და ის რომ აფხაზეთი ეს არის საქართველოს ქართული სამყაროს განუყოფელი ნაწილი, ეს ზვიად გამსახურდიას როგორც პოლიტიკოსის და პრეზიდენტის პოლიტიკური პოზიცია კი არ ყოფილა მხოლოდ. ეს იყო მისი პიროვნული ღირებულებითი სისტემის საფუძველი, მისი იდენტობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამიტომ წარმოუდგენელია, რომ მას ასეთი გათვლა ჰქონოდა, მას უნდოდა საქართველოს პრეზიდენტობა და აფხაზეთს იგი განიხილავდა, რა თქმა უნდა, საქართველოს განუყოფელ ნაწილად. მაგრამ ასევე აბსოლუტურად ობიექტურად განურჩევლად იმისა, რა მიზანი და რა გეგმა ჰქონდა ზვიად გამსახურდიას, მისმა დაბრუნებამ იმ მომენტში, როდესაც წყდებოდა სოხუმის ბედი, ობიექტურად შეასრულა მადესტაბილიზებელი ფაქტორის როლი და რატომ? იმიტომ რომ კვლავ შეიცვალა განწყობა. სამამულო ომის განწყობა შეიცვალა ისევ სამოქალაქო ომის განწყობით. კოდორთან უკვე აღარაფერი ხდებოდა. ოჩამჩირის штаბში დიდი არეულობა იყო. გამსახურდიას მომხრე ოფიცრებმა და გენერლებმა ხელმძღვანელობა მთლიანად შეცვალეს. იყო თათბირი, სადაც ჩვენ გადაგვაყენეს როგორც ხელმძღვანელობა. მე როგორც ესე ვთქვათ კორპუსის მოვალეობის მეთაურის მოვალეობის შემსრულებელი იქ აღარ ვიყავი. რევანშისტულმა ხელისუფლებამ ჩაგვიტარა თათბირი იქ. და გამოგვიცხადეს რომ ესე იგი ჩვენ პრეზიდენტი იყო გამსახურდია. რომ სახმელეთო ჯარების კი არა შეიარაღებული ძალების штаბის უფროსი იყო კუბალია. ლაკია იყო штаბის უფროსი, სარდალი იყო კუბალია, ლაკია იყო штаბის უფროსი და გუჯა ყურაშვილი იყო სარდალი. როდის იყო ეს? სად იყო და ვინ ჩაატარა და ვინ ესწრებოდა ამ თათბირს? ამ თათბირს ოჩამჩირეში ესწრებოდნენ ბევრი ისინი. ეს განცხადება გააკეთებინეს ვაშინგტონის მინისტრის მოადგილეს, აღარ მინდა ახლა ამის დაზუსტება, სხვა მიზეზების გამო გააკეთებინეს. იყო ზეწოლა, ჰქონდა ჩეჩნების იმედი, რომ ჩამოვიდოდნენ ჩეჩნები და მიიღებდნენ კიდე მონაწილეობას ქართული ინტერესების დასაცავად, ასე ვთქვათ. ამის შესახებ ღიად საუბრობდნენ, რომ ჩეჩნები ჩამოვიდნენ და კი, ეს რო ჩაულებრივი. იყო აგიტაციები. პირდაპირ მაშინდელი პრეზიდენტი, ექს-პრეზიდენტი ანუ გამსახურდია დადიოდა და ატარებდა მიტინგებს შეიარაღებულ ძალებთან, პოზიციებზე, იქ ჩვენი ბიჭებსაც აიყვნენ და მოუწოდებდა რომ გადასულიყვნენ მათ ხარეზე. ამმა ძალიან დემორალიზაცია გამოიწვია. ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება მდინარე კოდორამდე გავრცელდა. ის 26 სექტემბერს კოდორზე ფრონტის ხაზის მოსანახულებლად ჩავიდა. ვათვალიერებთ ფრონტს, ვსავლობთ სიტუაციას, ღებულობთ ზომებს და ალბათ მივახცევთ წარმატებებს. სოხუმის ჩაბარება, ეს არის უდიდესი ღალატი საქართველოსი, რომელიც ჩაიდინა უკანონო ხელისუფლებამ, როდესაც დასდო სოჭის ხელშეკრულება, მოაწერა ხელი კაპიტულაციას, სოხუმის დათმობას, დატოვებას და აფხაზური უკანონო ხელისუფლების შემოყვანას სოხუმში. ამაზე მოაწერა ხელი შევარდნაძის დაბადებით გოგუაძე. კოდორზე ალყის გარღვევა ახლა მხოლოდ საკუთარ სიკვდილზე ხელის მოწერას ნიშნავს. სოხუმში შევარდნაძე საბოლოოდ უნდა დამარცხებულიყო. იქ აღარც გამსახურდიას მომხრეები აბრებდნენ შესვლას და არც შევარდნაძის მეუბნები. ყველა მიცოდა, რომ სოხუმის ბედი გადაწყდა. ჩვენი ახლობლები ამ ვაქცებს წავლის უყარდა.
მერე რა გადაიჭი მაგადაკითხე რა უფიქრე რა მდგომარეობა აკადი დამთავრებია ყველაფერი და დამთავრდება ყველაფერი და დამთავრდება ცენაკი და ვიცით მე ჩემი ძირები იქაც არის იქაც არის და დამთავრდება ეს ყველაფერი ეხლა არ არის ამის გარჩევი ძო მე პირადად ჩემი ამბიცი თქვენ არასოდეს არ ხო მე არასოდეს ჩემი პირადი ამბიცი და არავინ არ მიწყურია და არც არ ხო თქვენ მაგრამ თუ თქვენ რაღაცა დაგჭირდება და თუ შემეძლება მე ამოგიგები გვერდი ეხლა საქართველოს უნდა ამოვიგებ ყველანი მე ასე მგონია მე გეუბნები დაცურა და დარჩე როგორც ჩვენ გინდათ ისე გადაწყვეტი ჩემ მე ძალიან ხობ ეხლა დარეკვა და ამის ულტიმატუმს თუ მიხედავ მე ეს არ არის ასე დროს ეს არის თამართვეს დარტყმას ნიშნავს და ეს ვაჟკაცხავს არ იკადრება თამართვეს დარტყმა ეხლა უჭირს საქმე და თუ მოდიხარ ამოდით და გააკეთებ საქმე და დანარჩენზე მე ვლაპარაკობ მე ჩემისას გული გიხარი და ადი თქვენი ყველა ერთმანეთზე ეჭვიანობდა რაღა დაგიმალ თვითონ გვარდიელები ჩემი მეგობრები და ჩემი წაგაცები მეუნებოდნენ რომ გია ჩვენ იქეთგან ზურგში ზვიადისტები ყავს ჩვენებს ძველ გვარდიელას ვინც ექსპრეზიდენტის წინააღმდეგ გომობდნენ ექსპრეზიდენტის წინააღმდეგ იმათ ეჭვი ჰქონდათ რომ უკვე ზუგდიდში ზვიად გამსახურდია ჩამოსული იყო ზვიად გამსახურდია უკვე ჩამოსული იყო უკვე იქ შიდა რევოლუციური პროცესები მზადდებოდა ჩვენ ძველ გვარდიელებს ეშინოდათ რომ აი უკვე ცოტა ხანში შევარდნაძე დაეცემა ზვიადი მოვა ხელისუფლებაში და ჩვენ ძველებს გვაქცევენ აქ ალყაში ეს მე პირადად მელაპარაკნენ გამარჯობა. გამსახურდიას მეუბნები ამბობდნენ, რომ შევარდნაძე რუსებს სოხუმს შეგნებულად აბარებდა. ქალაქში კი მხოლოდ მათი შეტყვება და განადგურება უნდოდა. ასეთი მსაკრული შევარდნაძეს ექნებოდა, ასეთი მსაკრული გეგმა, რომ ეს დაჯგუფება, ჩვენი დაჯგუფება, რომელიც წარმოადგენდა დაარწმუნებს ძალას, ხო? იმიტომ რომ შიშარა წამოვიდოდა ფრონტზე. შიშარა სადმე დარჩებოდა უკა და იქ იყო ესე იგი იმ ძალებიდან რაც ყავდა ნაღები ხალხი ეს 650 კაცი თქვა და აქედან გამომდინარე თავარ ძალას განადგურება შევარდნაძეს მოუვიდა და ამისთვის იყო გამოგზავნილი ყარყარაშვილი ამისთვის იყო მაგრამ ყარყარაშვილს ეყოფოდა თუ რა მიჩქარვის მაგრამ ეს იქნებოდა შევარდნაძის ჩარაპიტი ამისთვის იყო დასუსტებული იმ დონემდის რომ ვერ გაარღვებდა წინამძეგობას ყურაშურის დაჯგუფება და ჩვენ ესე იგი ჩავხოცავდნენ იქ. სოხუმი გაიწირა. ყველა შეეგუა იმას, რომ ქალაქი დაეცემოდა. მშვიდობიანი მოსახლეობა და უკანასკნელი პატრიოტები, ვინც იქ საქართველოს იცავდნენ, პოლიტიკური თამაშების მსხვერპლად იქცნენ. ლონდერცა ვაიმ დღეებში კობალიასთან გამართულ საუბარს ეხსენებს. ერთი თხოვნა გვაქვს, რომელიც უბრალოდ ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასია ყველა ქართველი კაცისთვის. რომ არის აქ დაახლოებით 180 ეს ციფრი სულ მიტრიალებს თავში, ასე იყო მაშინდელი ჩვენი ანალიზი. 180,000 კაცი, კალი, ბავშვი, მოხუცი, ინვალიდი, დაჭრილი. რომ იქნებ გაარღვიოთ ეს კოდორის ხიდის ზღუდე, იქ არ არის დიდი ძალა და გაიყვანოთ მოსახლეობა. აი მისი შეპირება, რომ გასაგებია, მე ასეთი ვითარება და ასეთი მოთხოვნა თუ იყო ბოლომდე არ ვიცოდიო. ერთ საათში დაახლოებით 5000 კაცი ძიმე ტექნიკით წამოვა სოხუმში დასახმარებლად. ერთი 2-3 საათის შემდეგ უკვე რომ დავრწმუნდი მე შინაგანად რომ აქ არავინ არ იყო დასახმარებლად მოსული, მოუბრუნდი თუკან მე ხელახლა ავკრიფე ყურმილი, როცა ვიკითხე მე ბატონი ლოთი მინდა მეთქი. ლოთი წავიდაო სენაკში, ზუგდიდიდან სენაკში, არა სოხუმის მიმართულებით, არამედ საწინააღმდეგო მიმართულებით რაღაც საქმეზე. სოხუმში უკანასკნელმა ბატალიონებმა ფრონტის ხაზიდან დაიწყეს მოსვლა. ყველაფერი დამთავრდა. თუ შევარდნაძე ცოცხალი გადარჩებოდა, სოხუმი მის პოლიტიკურ სასაფლაოდ მაინც უნდა ქცეულიყო. ხიდზე ვდგავარ და გავიხედე 3-4 ჯარისკაცი მოდის გუმისთის მხრიდან, სოხუმის
ცენტრიდან. მოდის ავტომატით და რაღაც და მოდიან ისე რომ არც გარბიან, ძალიან შვიდი სიარულით მოდიან. ბიჭო, სად მიდიხართ? მე ვთქარი, მე ხო ვიცი რომ აი ეხლა იქ საუბარი იყო რომ თქვათ რაღაც გვარები იყო დასახელებული, მოდი ესენი გადავისროლოთ აქ. და ამ დროს სამი ჯარის კაცი რატომ მოდის თავისუფლად სიგარეტის წევი და საუბრით? გამიკვირდა, მაგრამ სამს მოყვა მე 15. და მე 50. უკვე ტყვიამფრქვევი მოაქვს ვიღაცას, უფრო რაღაცა ისეთი საარტილერიო და ის საშუალება. და ყველას რო ვეკითხები, პრიკაზია მეუბნება. ერთ სიტყვას მიპასუხობს უკვე და პრიკაზია. და ძალიან რაღაც ცუდი გზნობა დამეუფლა. ხო მე არ ვიცი რა ხდება, მაგრამ მე ხომ შტაბში ვარ, ნუ აქ არის ცენტრალური მთავარი შტაბი. სადაც ყველაფრის მართვა და აქ სიტუაცია სხვა არის და ეს პრიკაზია რომ ამბობენ და ამდენი ხალხი, უკვე 1-200 მეტი ხალხი ადამიანი დავთვალე. მოდიან გუმისტის მიმართული ჯგუფ-ჯგუფად. გუმისტიდან, ხო. და მე გავიქეცი შტაბში და რო შევედი, ხმამაღლა ვთქვი, მე შევარდნაძეს მიმართე, ბატონო ედუარდ, მოდიან გუმისტიდან ბიჭები, უკვე ჯგუფ-ჯგუფად, უკვე ვიღაცას რაღაც ყიამფქვევი მოაქვს და ავტომატები ასე შემდეგ და ამბობენ რომ პრიკაზია მეთქი. თქვენ წარმოიდგინეთ რომ ყველამ გაიკვირვა, იმიტომ პირველი ინფორმაცია აი აქ ან მე მოვიტანე. არავინ ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. ბოლოს უკვე ხო გეონებით, უკვე პოლიტიკურად ყველა სამხედრო პირი რიგითიდან დიდ უმაღლეს იმამდე უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებდა. ეს არ იყო ღალატი, აი ბატალიონები რომ მოესწრნენ, მე ესე ვაფსე და მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ზოგი თვლიდა, რომ ხელისუფლებამ გაყიდა აფხაზეთი და ამიტომ წავიდეთ, ზოგი თვლიდა, რომ უკვე ზვიადი მოვიდა და ამის დრო წავიდა და ამიტომ მოიხსნათ და წავიდეთ, ზოგი თვლიდა, რომ უკვე აზრი აღარა აქვს დაცვას. აი ეს მე ესე ვაფასებ და არა ღალატად, რომ ვიღაცა შეეშინა და ამიტომ გააკეთა, ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ მახსოვს აი დამამცირებლად ცინიკურად როგორ წყობრა ჩაუარეს ამათმა რა და დაანახეს სოხუმელებმა, რა ჩვენ მივდივართ. ედუარდ შევარდნაძემ სოხუმი თვითმფრინავით დატოვა. ქალაქი დაეცა აფხაზებმა, რუსებმა და ჩრდილო კავკასიელებმა. იქ სასაკლაო მოაწყვეს. მათ ტყვე დაიყვანეს და დახვრიტეს აფხაზეთის მთავრობის თითქმის მთელი შემადგენლობა, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარე ჟიული შატავა. ქალაქში თუკი სადმე ქართველს დაინახავდნენ, წამებით ხლავდნენ. ჯარმა და გაქცეულმა მოსახლეობამ გეზი კოდორის ხეობისკენ აიღო. ისინი სვანეთიდან შემოვლითი გზით ცდილობდნენ სამშვიდობოზე გასვლას. თუმცა განწირულ ადამიანებს წინ ახალი განსაცდელი ელოდებოდათ. უღელტეხილზე გადასვლისას უამრავი ადამიანი გაიყინა და გარდაიცვალა. ვინც ცოცხალი გადავიდა, ქართველმა ყაჩაღებმა პირწმინდად გაძარცვეს. ახლა ზუიად გამსახურდიას ბრძოლა იწყებოდა. ახლა მას უნდა გადაერჩინა აფხაზეთი. ის შევარდნაძის მსგავსად არ უნდა დამარცხებულიყო. გამსახურდიას უნდა დაემტკიცებინა, რომ ის იყო საქართველოს ღირსი და არა ედუარდ შევარდნაძე. 26 სექტემბერს გამსახურდია ოჩამჩირის შტაბში მივიდა და თათბირი გამართა. მაგან მოაწერა ხელი პირდაპირ სოხუმის ჩაბარებას. ახლა აი მითხარით ვინმე, არა ვარამაში სწორი. აბა მოაწერა ხელი თუ არა, მაგრამ რომ ყველა შეიარაღებული ძალა ქართული გამოყანილიყო სოხუმში. მოაწერა ამას ხელი? ხო მოაწერა. მოაწერა თუ არა ხელი, რომ მთელი ტექნიკა გაყვანილიყოფილიყო აფხაზეთში? ხო მოაწერა. მოაწერა თუ არა ხელი, რომ არძება დაბრუნებულიყო სოხუმში? მოაწერა. გეკითხები? ა? მოაწერა. რა ისტერია რა ხო? ეხლა რა სწვირის? რაზე მაგან ხელი მოაწერა, ის შესრულდა. ეს რუდა და მორჩა. ანგრია და დახოცა. ხო. და სხვა საბრალეს ხო. მოდა იძებს რომ აი ესენი ოჩამჩირის ფრონტი არ მომეხმარა ვარ. არ შემოვიდენო დროზეო და
ესე იგი ესენი მოღალატეები არიან. ინფორმაციას არ აქვს ამის. გადაშოლეს მოა. თვითონ არის მოღალატე, მაგრამ ჩააბარა სოხუმი და ეხლა მაგას არ მივცემ ჩვენ საშუალებას რომ ჩააბაროს ეხლა ჩამჭირის რაიონი. მაგას არ მისნებას არ მივცემ. და იმასაც დავებრუნებ. თუ ჩვენ ერთად ვიქნებით. სწორია. აი გეუბნებით მე. მე არ მოშორდები არ შეიძლება ესე იგი სულაც ვიქნები ეხლა დღედა. და ჩემზე არ წელებდები ეხლა ჩორებს იძახის რომ არ დაგვიდეთო არიონო თაქოზეში. მე ჩემი ხალხი არ არის დამოდენა ძალები შემოვიდნენ. ოდა ისაა რა და იძახის რომ დავიდეთ თბილისი ავიღოთ. ტელევიზია კიდე მოღალატე ხო ტელევიზია ისაა. ხო თბილისი რატვინა. ხო რატვინა ხო. თუ აფხაზეთში. თუმცა როგორც გამსახურდიას მომხრეებმა არიბრძოლეს ოხუმისათვის. ახლა შევარდნაძის მეომრები არაპირებდნენ ოჩამჭირისათვის ბრძოლას. ისინი გამსახურდიას წარმატების მონაწილეები არ გახდებოდნენ. როლები შეიცვალა. მე დავინიშნე ამ გაერთიანებული შეიარაღებული ძალების მეთაური. და გენშტაბში დაინიშნა გურამ ლაკია. ამ დროს ვიღებდით პასუხობა ჩვენ. აი სოხუმის განთავისუფლებაზე. მაქს ეს სათანადო ბრძანება და თხოვე ახლა ნუ შამჩილის შეიარაღებულ ძალების ხელმძღვანელობას რომ ჩვენი შეთანხმება რომ უკვე დაძრულიყო ანგლიდან და უნდა გაგვეხორცლებინა ეს იყო 27 სექტემბერი 27 სექტემბერი ხო და წინ ამზე შემთხვევაში თქვენ დაგიხსნებათ მოსალოდნელი ის უბედურება დაწყოს უბრალოდ წამიწერა ამ განაზე ესეც მაქვს ამ ზაიების მას დამიწერა ჩვენს აი მაში ნოჩაერები საქართველოს შეიარაღებული ძალები ყოველთვის ვახერხებენ და ყოველგვარი უბედურებით აი დაგზავნებათ ჩვენს საქმეში ნოჩაერები კატეგორიულად რა იყო ეს მე ვერ გავიგე ჩვენ შეთანხმებული იყავით რომ გავერთიანებული იყავით შევთანხმდით ამაზე პასუხობას ვიღებთ ჩვენ და ამ დროს ნუბნება უარს უკვე როდესაც აქტიური ძალება მიდიოდა ალბათ მიიღო იქიდან შეკვეთა შევარნაძეზე ახალი სარდლობა სოხუმიდან უკან დახეულ ჯარისკაცებს ელოდებოდა. დიახ, ალო. ცირი ნაწილი მართლაც გადმოვიდა მდინარის სხვადასხვა მონაკვეთებზე. თუმცა უმრავლესობა სვანეთისაკენ მიემართებოდა. სოხუმი დაეცა, ბრიგადა მიდის სვანეთით. გენშტაბის ოფიცრები გადმოდიან კოდორს და მოდიან ოჩამჭირეში. კორპუსის მეთაური უაზიკით გადმოდის კოდორს და ჩამოდის ოჩამჭირეში. ფილმიდან დამემტკიცოს ის, რომ იყო სამხედრო გადაწყვეტილება, რომ გაგზავნეს 25 ბრიგადა სვანეთით. ოდა შტაბი გენშტაბი გადმოვიდა ოჩამჭირეში. რა სამხედრო გადაწყვეტილება, ის იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. და მეტი არაფერი. შედაეცა სოხუმი, მაგრამ შეხო გაგმ სოხუმის მერე გულირის რაიონ, რომ ის აფხაზეთის ტერიტორია, გაგ ოჩამჭირის რაიონი, გაგ გალის რაიონი. რა ხდება? ეს იყო სულთან პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ 25 ბრიგადი გაუშვეს სვანეთში და კორპუსის მეთაური, გენშტაბის ოფიცერი ყველაფერი მოდიან ოჩამჭირეში. მე არჩერდებიან ოჩამჭირეში. ისინიც არჩერდებიან ოჩამჭირეში. თუმცა გაქვს ორი ტერიტორია დარჩენილი. ოჩამჭირის რაიონი და სოხუმის რაიონი. ბეჭდის გალის რაიონი და ყავს 24 ბრიგადა. არ არჩერდებიან გენშტაბის ოფიცერები ოჩამჭირეში არჩერდები, კორპუსის მეთაური არჩერდება. გამოიძახეს თბილისიდან ვეტრინ დაждენ ვეტრინზე გაფრინდნენ თბილისში. რა გადაწყვეტი? ესა სამხედრო გადაწყვეტილება თუ პოლიტიკური გადაწყვეტილება? ესა ის უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილება. სამხედრო კაცი ასე არ იქცევა. მაშინ, როდესაც აფხაზები ოჩამჭირეს უახლოვდებოდნენ, გამსახურდიას მომხრეებსა და სამთავრობო შენაერთებს შორის კინაღა მომი დაიწყო. ნადირობა დაიწყეს ჩვენს. ყველაფერი გავაკეთეთ და ძალიან დიდი დამსახურება იმისა, რომ იქ სამოქალაქო ომი არ დაიწყო ჯემალ ჯუმბურიძის. ყველაფერი იღონა მაგ ადამიანმა, გენერალმა ჯუმბურიძემ, რომ იქ სამოქალაქო ომი არ დაწყებულიყო. რა ბრძოლაზე, რა გადასვლაზე იყო ლაპარაკი შორენ, როდესაც ჩვენ პოზიციაზე ვდგებოდი უკან რევანშისტული ძალები გვიდგებოდნენ. ისინი არ ფიქრობდნენ წინ წასვლას. მან დამოცანა იყო ჩვენი შეიარაღებული ძალების ან სოხუმში შეშვება,
ან განიარაღება ადგილზე. ეს ამოცანა ჰქონდათ მათ და ისინი ასრულებდნენ ამ ამოცანას. თუმცა კი ბოლოს ეგ არ გამოუვიდათ. პირველი საარმიო კორპუსის ნარჩენები გადმოვიდნენ სვანეთის გავლით. ტექნიკაც გადმოიყვანეს და ქუთაისთან დადგნენ. აი ეს იყო. ჩვენი კოლონა რომ გადიოდა, სწორედ მაშინ ჩაგვიარა ოჩამჩირის ბრიგადის კოლონა. იმ 16 დავითვალე აღარ მახსოვს, ან 14 ან 16 იყო ტანკი, იყო 4 გრადი, კიდე ქვემეხები იყო. აი ეს ტექნიკა, რომელიც შეიძლებოდა სოხუმს მართლა სეროზულად მიხმარებოდა. პირველი 3-4 დღის განმავლობაში იქრო ჩასულიყო. ხო, აი ესა ჩაუვარეთ ორმა ქართულმა ჯარმა ერთმანეთს. ესენი მიდიოდნენ არა ოჩამჩირის დასაცავად, არამედ ზუგდიდისკენ. და მათი ავანგარდი უკვე უტევდა ფოთს და შავნამაზ ბატონს ებრძოდა და ესენი ანუ ჩვენ მივდიოდით ჭუბურხინჯით სვანეთისკენ, სვანეთის გავლით რომ იმერეს ჩამოსულიყავით და აი ამათ დაუპირისპირებოდით. ანუ ისა ქართველი ქართულს. იქ შვიდდა და როგორც ცივი სახეები ჩაუვარეთ ერთმანეთს. ამ 200-მა კაცმა და იმ ბრიგადის ნაწილებმა. ეგა რეალობა და ახლა ეგე დროს თან როცა ტყვია წამალის გითავდება და აღარა გაქვს სოხუმს როგორ დაითო. მე მიმართა მთელ სოფლიო საზოგადოებრიობას, რომ საქართველოში ხდება ქართველი ერის გენოციდი, ქართველი ხალხის გენოციდი და აღიმაღლონ ხმა ყოველივე ამის წინააღმდეგ და დაგვეხმარონ. ზრიად გამსახურდიას ოჩამჩირეში იგივე ელოდა, რაც შევარდნაძეს სოხუმში. 28 სექტემბერს, როდესაც გამსახურდია ხობში მიტინგს მართავდა, ქობალია ვერტმფრენი ჩაფრინდა ოჩამჩირიდან. ვითარება საგანგაშო იყო. მაგრამ გამსახურდია ვეღარაფერს შეცვლიდა. იქ ვითარება უმართავი იყო. ოჩამჩირისა და გალის რაიონში საშინელი პანიკა იყო. პანიკა გამსახურდიას ჯარსაც გადაედო. ოჩამჩირი და გალი ორ დღეში დაიცალა. არიხო ჯარი გვარიღო. თავი ჯარი დასარდები იყო სოხუმში. და სოხუმში დაეცა ეგ გალი გამოდოდა. სოხუმის დაცემის შემდეგ მე როგორც სამხედრო გეუბნები ჩვენ საერთო ძალებს შეეძლო კოდოს არ გაძმოსულიყო მტე და ვერ გადმოვიდა. მის გეგმაში ეს არ შედიოდა. იმიტომ რომ მან იცოდა ჩვენი ერთად ბრძოლა ჩვენ გაგვაერთიანებდა და ის ვერ გახდებოდა იმ ვერ დაეუფლებოდა იმ სკოლს რომელიც შემდგომ კიდევ 10 წელი ჰქონდა შენარჩუნებული. აფხაზები მდინარე ენგურთან ადმინისტრაციულ საზღვარს მარში თუ ახლოვდებოდნენ. ორი ქართული ჯარი კი პოზიციებს სამტრედიასთან იკავებდა. მათ აფხაზეთისთვის არ ეცალათ. გამსახურდიას და შევარდნაძეს ერთმანეთთან საბოლოოდ უნდა გაესწორებინათ ანგარიში. მაშინ, როდესაც აფხაზები ენგურის ხიდზე გამარჯვებას ზეიმობდნენ, ქართველები ისევ სამტრედიასთან ესწრებოდნენ. სამოქალაქოები ყველაზე დიდი სისასტიკით გაქცეულა. გადამწყვეტ მომენტში შევარდნაძეს მხარი რუსმა სამხედროებმა დაუჭირეს, რის თანაცვლოდაც საქართველო დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში შევიდა. 7 ნოემბერს სამთავრობო ჯარების ზუგდიდში შევიდნენ. ამ ომის დროს სამეგრელო მთლიანად გაძარცვეს და ააძიებდეს. ზვიად გამსახურდიამ თავი ჯერ აფხაზეთს, შემდეგ კი სამეგრელოს შეაფარა. ოფიციალური ინფორმაციით 31 დეკემბერს მან სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. სამოქალაქო ომი დამთავრდა. ათო ზვიად ვარჩევსულიყო მაშინ ოჩამჩირეში, ჩვენ სამეგრელოში ვარ ოჩამჩირეში, ომი შეიძლება არ წარმოვიდგინოთ, მაგრამ შეიძლება ვიგებდეთ კიდეც. შეიძლება არც გავძელებული ყოლი.
ყველა შეუძლია რაღაცა. ეს იყო რევანშის სული. კაცი თავი შეეწირა საქართველოს. რევანშის სული იყო. კაცი მოკლეს, შეეწირა საქართველოს და რევანშის სული იყო. იცით რა არის? ჩვენ ყველა მივდიოდი. მე რამდენი თვია მაქვს თავზე. სულ არ მანაღლებდა რომ ყდებოდი. სულ არ მენაღლებოდა. მივდიოდი, ყველა მიმყავდა ჩემი ოჯახის წევრები და ყველა. მიმყავდა, მივდიოდი, იმიტომ რომ მინდოდა საქართველოს ტერიტორიული ძალ დამაცვა. მინდა შენს ხოვრებაში ერთადერთი ნაკრონ კონდა რომ დამძარიყავი, დამოკლები, ყოფილიყავი, დამოკლები საქართველოს მოქალაქე და ჯარისკაცი სასხანაში დამძარიყავი საქართველოს საზღვარგ. ეს იყო ჩემი მოწონება, სხვა გარანტია არაფერი. ახლა იყო თქვენ რომ მიწმეთ რომ აი შენ აი რევანშ მე ვერ დაგეთაკვიდი ამას. ჩვენ იმიტომ რომ შევეწირით ამას. ყველაფერი მქონდა მე 99 წლამდე ყველაფერი მქონდა. მე რა არაფერი არ ამას. და დღესაც თუ საჭიროა ყველაფერს გავიღებ. იმის ამის გულისთვის. დაგარჩენ სხვა მართლა არ მაინტერესებს. დღეს რომ მიდის აქ ხელისუფლების მაშინ იყო საქართველოს დამოუკიდებლობის ბრძოლა. დღეს მიდის ხელისუფლების ბრძოლა. მე არ მაინტერესებს არ ვერები. ასე არ ვერები, იმიტომ რომ ძალაუფლება ხელისუფლება არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს ერთადერთი საქართველოს ერთიანობა. დამოუკიდებლობა მის. ო, ბორჩა გადავ. მე და ხო რასკენდას იმას მეწყვის კიდევ 100-ს ინაშვილი იქ რა რაღაც. არ მაინტერესებს. არ არის ეს ჩემი პროფილი, არ არის ეს ჩემი კატეგორია, მე არ ვეკუთვნი იმ კატეგორიას. არ მაინტერესებს. ეს დაპირისპირების ფაქტმა ფაქტი გახდა მთავარი მიზეზი იმისა, რომ ყველაფერი რაც მოხდა სოხუმის დაცემა, იქიდან გასვლა სოხუმიდან, მოსახლეობის, მშვიდობიანი მოსახლეობის ეს განუმეორებელი გოლგოთის გზაზე სიარული კოდორის ხეობაში. ეს ხომ არ ვიცი რა მე ამის ანალოგიც არ მახსოვს და იქ ბავშვები როგორ იყინებიან გზაში და ამ სიცივეში მშიერი მწყურვალი როგორ მიდიან და რამდენი დავტოვეთ ჩვენ იქ ჩვენი თანამოქალაქე და თანამემამულე სამწუხაროდ სვანეთის ფებში. აი ამ პერიოდში 1988 წლიდან 1993 წლამდე ამ 5 წლის განმავლობაში როდესაც დაიშალა კაცობრიობის ისტორიაში უკანასკნელი იმპერია და როდესაც თითქოს და საუკეთესო თვისებები უნდა გამოგვემჟღავნებინა, სამწუხაროდ გამომჟღავნდა ყველაზე უარესი თვისებები, რომელთა ჩამოთვლა ალბათ შორს აგვიყვანს, მაგრამ ალბათ ერთი კრებითი სახელი აქვს ამას ყველაფერს. ეს ერთიანდება ერთ ფენომენში, ეს არის სახელმწიფოებრივი კულტურის დეფიციტი. აი ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე რომ აი რუსეთის სპეცსამსახურები, რუსული სპეცსამსახურები, იგივე გერეო, კაგები, ყველა რესპუბლიკაში მოქმედებდა. მაგრამ რატომ ვერ შეძლეს სხვაგან აი ასეთი ვითარების შექმნა, ასეთი ქაოს დატრიალება, ასე ვთქვათ, რატომ ვერ შეძლებს სამოქალაქო ომის პროვოცირება, რატომ ვერ შეძლეს ისეთი ფიგურების გამოყვანა ასპარეზზე, რომლებიც თავის პირად ინტერესებს დააყენებდნენ ერის და სახელმწიფოს ინტერესებზე მაღლა. ალბათ იმიტომ, რომ იმ ერთა და იმ საზოგადოებათა სახელმწიფოებრივმა კულტურამ, სახელმწიფოებრივმა ინსტინქტმა იქ არ მისცა თავის საშუალება. აფხაზეთის კონფლიქტი, რომელსაც პარალელურად არანაკლებ დაუნდობელი და სისხლიანი სამოქალაქო ომი ახლდა, საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი მძიმე და ტრაგიკული ფურცელია. ამ ომმა ერთნაირად დაჩვენა როგორც თავგანწირვის, პატრიოტიზმის, ერთიანობის, ასევე უნდობლობისა და ქართველებს შორის სიძულვილის კონტრასტული მაგალითები. ამ ომის შესახებ კიდევ დიდხანს გაგრძელდება დავა და აზრთა სხვადასხვაობა. თუმცა დისკუსიის დროს ერთ საკითხზე ყველა მაინც თანხმდება. ომი ჯარისკაცებს არ წაუგიათ. მათ, მიუხედავად იმისა, თუ რომელ ბანაკში იყვნენ, იარაღს ხელი პატრიოტული გრძნობებით მოკიდეს და სამშობლოს სამსახურში ყველაზე ძვირფასი, საკუთარი სიცოცხლე გაიღეს. ომი ხელისუფლებისთვის მებრძოლმა პოლიტიკოსებმა წააგეს. ძალაუფლებისთვის ბრძოლის შედეგად საქართველომ მიიღო 300,000 დევნილი, სვანეთის გზაზე გაყინული 400-მდე ქალი, ბავშვი და მოხუცი, 10,000 დაღუპული ჯარისკაცი და რიგითი მოქალაქე, ცოცხლად დამარხული არაერთი ქართველი სამხედრო ტყვე და სასაკლაოდ ქცეულ სტადიონებზე საჯაროდ დახვრეტილი მშვიდობიანი მოსახლეობა, მიწასთან გასწორებული ქალაქები და სოფლები.
1994 წელს აფხაზეთში რუსეთის სამშვიდობო ძალები შევიდნენ. მათ დევნილთა დაბრუნებისა და საქართველოს იურისდიქციის აღდგენისთვის უნდა შეეწყოთ ხელი. თუმცა რუსეთმა საზღვარი მდინარე ენგურზე მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის გაავლო, რომ აფხაზეთში ქართველი აღარასოდეს შესულიყო.